დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის შემდეგ კვირაში ორჯერად დაცრილი მოსახლეობისთვის შეღავათების დაწესების მოთხოვნით საკოორდინაციო საბჭოს მიმართავს. ამის შესახებ ამირან გამყელიძემ განაცხადა. მისი თქმით, ამ ეტაპზე დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი იმ შეღავათებს ამუშავებს, რომლითაც ორჯერად დაცრილი მოქალაქეები ისარგებლებენ. საკითხს არ ერთგვარ უნდა დაფასებენ გორში რიგითი მოქალაქეები. Როგორც ამბობენ, საშიში აღარ არისო და უნდა მოიხსნასო იმათვის, მაგრამ რომ იყო რომ განმეორებით შემთხვევები, ვისაც კორონა ჰქონდა და მეორედ შეხვდა თუ აგერ 4 თვის მერე რამე, რა ვიცი, მაინც მე მგონი საშიშია, მაინც მთლად ვერ ვენდობი. Мен ნამდვილად ვერ ვენდობი. მეც მოხდილი მაქვს კორონა და ძალიან მძიმეთაც ვიყავი, მაგრამ ნებაყოფლობითი ესაც რა და არ უნდა ზოგსაც რა და ის სულ ყოველთვის კომენდანტის საათში ხوار იქნება ეს ისა. მაშინ საერთოდ არ უნდა მოხსნან. Заван ყველა ხوار იცრება. Თუ დაწესებულია შეზღუდვას, უყოლას უნდა ეხებოდეს, როგორ შეიძლება. არ ვეცახი. თავის თავის წინ ვარა, სხვის წინ ხო წარმოადგენს. ხო შეიძლება იმან გადაგძოს მე და ეცო. Ялбат. Ке, ялбат, ай, ჩემი აზრი ეგრეა და სხვისი არ. Ой, ялбат, გადამდები აღარ იქნება. Ну, სხვა მედი. ისე შეზღუდები უნდა იყოსო, ცოტა ჯანმრთელობასა და იმას გაუფრთხილდეთ ხალხი. ერთმანეთს გაუფრთხილდეთ, აუცილებელია და რა ვიცი ხა, ჩემი აზრი ესა. იმდენად არის გავრცელებული შემო უკვე ეს კორონა რო, მე მგონი რომ უნდა ცოტა ხეთ მაინც გაგრძელდეს. და რა ვქნათ, ხომ არის მეორე შემთხვევებიც. კიდევ რომ შეხვდეთ. ამიტომ ცოტა თავი შევიკავოთ. ჯობია. ალბათ კი, რა ვიცი, რომ საფრთხოდ გრძნობენ თავს და ალბათ კი, რა თქმა უნდა. სად გავექცევით კანონებს. რავი, ალბათ ჩვენი უსაფრთხოებისთვის ისევ ეგრე ჯობია. Ну, შეიძლება რომ აღარ შეხვდეთ, რაღაც უნდათ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა. ფიქრობ, რომ საერთოდ უნდა მოიხსნას ყველანაირი შეზღუდვა ყველასთვის და არა მარტო ვაქცინირებულისთვის. მე მაგალითად მგონია, რომ აზრი არ აქვს ამ ჩაკეტვას. არაფერს შედეგს არ იღებს. ფიქრობ, რომ უნდა მოიხსნას, თუ ნამდვილად აცრა. მე მაგალითად ბევრი არ მჯერა დედი. ამ ასტრაზენიკასი და რაღაც რაღაცების ნამდვილად არ მჯერა. არა ვარ აცრილი, არც პატარა არა ვარ, ალბათ, რა ვიცი, მე ჩემთანაც არც გაუნათლებელი ვარ. ჩემთანაც მოვა ის გონება, რომ ავიც რა, ალბათ, რა ვიცი, მაგრამ ნუ უნდა მოიხსნა შეზღუდვები. ერთი ამის ვერ ვიგებ რა არის, ღამის 9 საათზე გამოდის კორონა. არ უნდა მოიხსნა. იძახიან რომ ჯერ კიდევ გადამდებიაო და შეხვდებათ კიდევ და თუ შეხვდებათ უნდა გაუთხრიდნენ. ანუ უსაფრთხო არის. უსაფრთხო არ არისო თვითონ ასე გელაპარაკებიან და 20%-იან. იმიტომ რომ ის ხო აღარ არის ის საშიში და ისა სამ მავნე ხო აღარ არის. დანარჩენი მოსახლეობისთვის. დანარჩენმა მოსახლეობამ ნება უნდა იბოძოს და გაიკეთოს. აა ჩემი აზრია